საქართველოს მართლმადიდებელმა სამოციქულო ეკლესიამ 28 იანვარს წმინდა სალომე უჯარმელისა და პეროჟავრა სივნიელის ხსენების დღე აღნიშნა. დღესასწაულთან დაკავშირებით უჯარმის ჯვარი პატიოსნის სახელობის ტაძარში საზეიმო ლიტურგია შესრულდა. ღვთისმსახურება წალკელმა ეპისკოპოსმა გრიგოლმა სასულიერო პირებთან ერთად აღავლინა. წირვის დასრულების შემდგომ ღვთისმთავარმა ტაძარში შეკრებილ მორწმუნეებს დღესასწაული მიულოცა და წმინდანთა ღვაწლზე ისაუბრა. Новос, Евангел Ам монастырь, Сам Тибрисис, Несостровос, Цминда Саломе, Уджармели, Сенебис Дрес. Мертва Дагулоцо, Гагазлиро, Цминда Минос, Цминда Саломис, да Цминда Пирожаврас, Дарчин, Мертвис Луцит, Мертва Адарчинос, Гамтенос, Дамчинос, Гахарос, Сакатвело, Чуэни Патриархи, Газлиро, Чуэни Мамеби, Газлиро, да и небозу Мертва, Ерти та пирита, да ерти та гулита, вади до тупани. Мем сахуру гомерц, сам шоблос, адамиас. Втули периодия, втули дроа. Да, исети дзялеби арагуас, исети лоцу арагуас. Чуен, боло, жамс, инц могоцеос. Ритунда, даве хмару. Чуен сам шоблос, чуен эрс, чуен мрелс. Маме би амбобен, ро, боло жамс, мардо, сиц минди чегвецлия, ეს არის ხსენება სალომე უჯარმელისა და პეროჟავრა სივნიელისა და ღვთის მადლითა და ჩვენი პატრიარქის ლოცვა-კურთხევით დღეს მეუფე გრიგოლმა წალკის ეპისკოპოსმა ჩაატარა წირვა. თქვენ იცით, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ადგილია. Ეს არის ჯვარი პატიოსანი, სადაც სალომე უჯარმელმა თვით აღმართა ჯვარი წმინდა ნინოს ლოცვა-კურთხევით და მირიან მეფის ბრძანებით. ულოცავ დღევანდელ დღეს ქართველებს, უწმინდესსა და უნეტარეს, სულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს და რომ შეეწიოს მისი ლოცვა საქართველოს და უჯარმის აღორძინებას. მთელ საქართველოს ულოცავ ამ წმინდა დღეს. Შეეწიოს წმინდა ნინო, წმინდა სალომე უჯარმელი და პეროჟავრა სივნიელი. მეფე არჩილი და მრავალი წმინდანი. ვიხაროდეს რამე თუ ყველა დღე არის დღესასწაული და ზეციური საქართველო ლოცავს მთელ საქართველოს. Ამის შემდგომ წალკელმა ეპისკოპოსმა გრიგოლმა არქეოლოგიური გათხრების შედეგად უჯარმის ტერიტორიაზე აღმოჩენილ სამარხებთან პანაშვიდი გადაიხადა. სპეციალურად დღესასწაულთან დაკავშირებით სადღესასწაულო ლიტურგიაზე დასასწრებად ტაძარში როგორც ადგილობრივი, ისე საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან ჩამოსული მრევლი შეიკრიბა. დღეს პირველად ჩატარდა სამეუფო წირვა უჯარმის ციხე ქალაქში, ძველ მესამე საუკუნის დროინდელი ქალაქია. Да, ღვთისშეწევნით პირველი ნაბიჯები გადადგმულია, ძალიან ბევრია გაკეთებული და მე ვისურვებდი, რომ მომავალ წელს და შემდეგ წლებში ტევა არ იყოს წირვაზე ხალხის, ქართველი ხალხის. სრულიად საქართველოს ულოცავ ამ დიდებულ დღესასწაულს და წმინდა სალომე უჯარმელის, წმინდა ნინოს მშობლების, წმინდა ნინოს მადლი გვეწეოდეს ყველა ქართველს და სრულიად საქართველოს. ულოცავ სრულიად საქართველოს, ქართველერს დღევანდელ დღეს, სალომე უჯარმელობის დღეს. სალომე უჯარმელმა ილოცოს ქართველი ერისთვის, სრულიად საქრისტიანოსთვის. გადარჩეს ქართველი ერი და ქრისტიანობა, იყოს უფლისდიდება და სიყვარული. წმინდა სალომე უჯარმელი და პეროჟავრა სივნიელი ქართველთა განმანათლებლის წმინდა ნინოს უახლოესი თანაშემწენი იყვნენ. მათ ქრისტეს სარწმუნოების გასავრცელებლად წმინდა ნინოსთან ერთად უამრავი ჭირი და განსაცდელი გადაიტანეს. სალომე უჯარმელი მირიან მეფის ვაჟის, რევის ცოლი იყო. პეროჟავრაც ქართლის ერისთავის მეუღლე გახლდათ. მათ დედოფლის პატივთან ერთად ტყვექალის წმინდა ნინოს მსახურებაც იტვირთეს და წმინდა ნინოსგან ლოცვით, მარხვითა და სხვა კეთილი საქმეებით სულიერ რად ძლიერდებოდნენ. ქართლის მოქცევის შემდეგ წმინდა ნინოს შთაგონებითა და წმინდა მეფე მირიანის ბრძანებით წმინდა სალომე უჯარმაში პატიოსანი ჯვარი აღმართა.
Ღვთის განგებით წმინდა ნინო დაბა ბოდინში, ახლანდელი სოფელი ბოდბე, დასნეულდა. ავადმყოფთან სასწრაფოდ შეიკრიბნენ მისი სიწმინდის თაყვანისმცემლები, რომელთა შორისაც იყვნენ სალომე უჯარმელი და პერო ჟავრასივნიელიც. მათ სასიკვდილო სარეცელს მიჯაჭულ წმინდანს კითხეს: ვინაი ანუ ვითარ მოშუერნ შენ ქვეყანასა ჩვენსა, მაუწყე ჩვენ საქმე შენი, რა ისა იტყვი ტყვეობასა ტყვეთა მხსნელო სანატრელო. წმინდა სალომე უჯარმელმა და პერო ჟავრასივნიელმა ჩაწერეს ქართველთა განმანათლებლის წმინდა მოციქულთა სწორი ნინოს ცხოვრება. მათ ხსენებას საქართველოს სამოციქულო ეკლესია 28 იანვარს, წმინდა ნინოს ხსენების მომდევნო დღეს აღნიშნავს.